განათლების ministrii de ciaturis olubis director obsedă pe Edardul Dobșehută și hotărât ciaturis mesa mestola și da imarta da mas ormuțam de pe Edardul Dies reboda ministr masas alu proces standard au și răbit pe Edardul Dobis it hop supa suhada patra natlabis a ministru si ahle bit da ați noter anoi distrimit fermis mașta bit huta sam dest olis reabilitația mem din arabsta și să bamis nu sfa și ciaturis soplabis olubisaris datualisim. Ჩვენი მესამე სკოლა მაგალითად ქალაქში ნაწილობრივი რემონტი გაკეთა, მაგრამ სრული რეაბილიტაცია არ ყოფილა და შეგვიდა რომ აუცილებლად მარტო ჩვენ სკოლას კი არა დანარჩენ სოფელს განსაკუთრებით მიხედავს, ასე რომ ჩვენ გვჯერა ჩვენი მთავრობის და ჩვენი ხატი ასე. Ძალიან ბევრი საკითხია, რომლის გაცნობაც მუდმივად მინდა, რომ ესე იგი რომელიც გაცნობაც საჭიროა პედაგოგებისთვის. გარდა ამისა, მათ აინტერესებს სიახლეები 8 პლუს 1 სტრატეგიასთან დაკავშირებით. მომავალი სერტიფიცირება იცით ალბათ, რომ ესე იგი ოქტომბრის ბოლოს გამოცხადება უკვე რეგისტრაცია მასწავლებლებისთვის, იმიტომ რომ აღარ დაელოდებიან მასწავლებლები თქვა ერთი საფხულიდან მეორე საფხულს, რომ სერტიფიცირება გაიარონ, პირიქით ეს იქნება რამდენჯერმე.